ახალწეული ქაზიმ გახრამანოვის მიმართ ფიზიკური ძალადობისა და გამოძალვის ფაქტზე სამხედრო პოლიციამ ორი პირი დააკავა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით დაკავება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის განჩინების საფუძველზე მოხდა. ბრალდებულებს ბრალი წარადგინებათ, ხოლო მოგვიანებით თბილისის საქალაქო სასამართლო იმსჯელებს მათთვის აკოტის ღონისძიების შეფარდების საკითხზე. შეგახსენებთ, რომ ახალწეული ქაზიმ გახრამანოვი, რომელიც სამხედრო სავალდებულო სამსახურს უკვე 5 თვეა კრწანისის სასწავლო ცენტრში გადის, სხვა ახალწეულებს ოფიცრის თანდასწრებით თანხის გამოძალვასა და ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენებაში ადანაშაულებს. სამხედრო პოლიციამ ორი პირი დააკავა. საქმე ეხება მხარდამჭერ ცენტრ კრწანისში 9 მარტს სავალდებულო სამხედრო მოსამსახურეთა შორის განხორციელებულ ფიზიკური ძალადობისა და გამოძალვის ფაქტს. დაკავება განხორციელდა საქალაქო სასამართლოს მოსამართლის მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე. უახლოეს საათებში ბრალდებულებს ჩადენილი დანაშაულისათვის წარადგინებათ ბრალდება, ხოლო მოგვიანებით სასამართლო იმსჯელებს მათ მიმართ აღკვეთილი ღონისძიების გამოყენების საკითხზე.